Give it a B. Oh. Oh, Rostropi, Argamerto. Vamos a salvar. Vitor pasó a mejor prueba. Me da igual si adres. CSGO. Wingman se mojó a base. Da, Vitor Mashep. Am Danit. Hello, Vitor. Hello, hello, Oh, inmediato, que son de batanimacia. Squatte shoris, aris, oilas y tsuti haris, hi, amdan, epshima, gram, twiton, dana, da painti, asset, quat, stili, danis, aris, oilas, es ramo, to camila. Oilas, zek, argi haris, his asset, quat, dano, twiton, skeleton, dana, ibahal, dan, epshima, oilas, magaria, da, crimson, web, bits, titkamis, shades, libacha, it was royal, 30 top, painti, asset, quat. Rápido, ni sabemos qué es. ¿Qué tal el gavard? ¿Qué sabemos de esa vida? ¿Qué tal? ¿Y qué? ¿El greve am Bob's Rom? ¿Qué te rebiarían? Vete, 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 ¿qué harás tú? Joder, date en el comentario, ¿qué piensas de eso? ¿Cazur de bato? ¿Gaia pdeva? ¿Nachero gori grebs prosta? No, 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 ¿Qué batón? Cargigo. Ertiari site, se. Ertiari pitch. Modis short, se. Ay, mi chimi, Fortnite, ya, ¿no? No, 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 Vigidot. Cae, vigidot. Vamos a coler. Zambi, vigidot. Me jata, wey, bibi, cho. Rau, chen brali. Otz da shuti. Ara, da itzira magrat gao si skhle. Eko ma iz gao aketo, tira kli. Mi arvi riti. Ajá, Ari ya la normal. Baby, Ari ya me pichó. Chen, chen, mi tawi progon, ya. ¿Naje? Agresía, ¿naje? Chance y gag, me mira otro. Ave peox.
სადიყო დაახლოებით? პიტი, ხა, მეტი რა გინდა? გაგიზუმა, ბიჭო. გაატარაზე ხარ? მე ჩემ უთხები რატომ მოხდა? შენ აღარ უსპამობდი. კაი, დამელოდე. დამელოდე თუ მოკვდი შენ აი. არსად არ შევდივარ. არასწორი ფლეში. სადღაც პიკავს. გამო. გამოვიდა გიო, გამოგეპარა. აი და 50 ავიღოთ შენ აგრესორობა. არა. კიბები იყო? კიბები. აუ, რა სტრაფი ვარ, ღმერთო! არა და საიძეც დავინახე თითქოს რა. აი, დაარქი. სახი სალა. ო, მისიაც შევასრულე. ლოგს გამოდის ხომ ერთი? მიდი აბა. სტატუტუმეტი ბიჭო რა. მარჯვნივ. რავი გიწეს რო. სამო. ბუი ძეკო კონდა ბიჭო იმას. დამიტრობე ბოლო ხელი არის. არა სწორი ხელი ვის არ მოხვედრია. იმ მოწმედა თუ ძიჩი. ფლეშებში შეიძლება გიო გაგვიჟდები რა. ბორდ გაგიფლეშთ. არა. მაგალი შეთამაშებულები ვართ რა გით. ინფო? არჩი. მიხდი? აი ხარაც გეხერხება, გეხერხება. კარგი, ჯანდაბას ეხა, კარგი. არ შეარცხვინე ეგს რა იმერი. გიბატონო. ჰო, კარგი ხელი არის. იმენახე და პიზდე. მეტის ღირსი ხარ, მეტის. დაუწერე ეგ. აა, ძერულიო, ძერულიო. ჰო. სმოუკი იყიდეს ბიჭო ამ უზრდელებმა. აი საწახვით იგიო.
კიბებთან, ეგრე თამაში. კიბებთან ადი. აი ხა იყო შენი ბრალი. არიყო ჩემი ბრალი. არა, ჩემი იყო, რიო. აი არ წავაგოთ ხა ეს ხელი. Ара. გამოუშვით ჩემი კაი. აი ეს ბანძია რა. ხო არ გადავირაკე, დაინახე? დაინახე ბიჭო. ხარდახარ უნდა შემაქო ხოლმე. Push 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 უნდა უკრა. Edaudit. Throwing flashbang. Grenade out. Shorty. Wait. შორტიდან არ მოკლას. ვიცავ შორტს? ლონგი. შორტი მოდი. ხრა ტყვია მაქვს ბიჭო. აა, ერთი დააკელი ბიჭო. შენ დააკელი რამე? არა. ფუშ. ეკო გავაკეთოთ. და 6-6-დან კარი ფული თვეთამაშოთ. წამოგაუროშოთ ლონგი. ура 85 აქვს დაკლებული აპარტში. ადი აყევი. არ გამოვა ეგ მაქედა. არ ამქვა ხარაფელი. ამას არ დაკლებული ხო? ჰა 85. ფურა, ცუდი მოთამაშე არის. პიტში ჩავდივარ. ავიპეს ფული არ მაქვს. ლონგი არ წამოვიდეს. ლონგია ამის დედავატირე რა. შემოვიდა.
ლოლხელია და გამოვო და ხვალ შაბათია რა კაია 15 კილი გაქვს აგიო 15 კილი გაქვს სო ვიხევთ სო Good job, man. Magrat winner, ჩვენ შირო დარჩეს. Ხასტავი და ალაიქით და დააკომენტარეთ რა რას ფიქრობთ ამ დანასთან დაკავშირებით და იმ case opening-ზე, სადაც ეგ დანა დავაგდეთ. Მადლობა, იკუშ, რომ იყავით ჩვენთან და კარგად. Thank you.